მოგესალმებით, მეგობრებო. მე პირდაპირ ეთერში ვარ ინსტაგრამზე და მე ვიწყებ ახლა ჩემ მორიგ ვებინარს. და ვებინარის თემა არის რამდენი მივიღოთ ხილი. ეს ზოგადად ძალიან აქტიური თემა არის ხილთან დაკავშირებით და მე გადავწყვიტე ძალიან მოკლე ვებინარი ჩავწერო ახლა, ხო? რო თქვენ გაგი ეხა მე ჩემ სხვადასხვა ვებინარებში ძალიან ბევრს ლაპარაკობ ხილზე, ფრუქტოზაზე, გლუკოზაზე, მათ ათვისებაზე, ზოგადად თუ რამდენი უნდა მივიღოთ. მაგრამ იცით, მე გადავწყვეტე, რომ აი ესე ძალიან მოკლედ კიდე შეგახსენოთ ამასთან დაკავშირებით, რომ თქვენ გქონდეთ ამაზე ძალიან ნათელი წარმოსახვა. მე ვარ დიანა აფრედიანი, ექიმი, თერაპევტი, ფუდ კოუჩი, ტრადიციული და არატრადიციული მედიცინის მცოდნე და სპეციალისტი. Facebook-ზე მაქვს გვერდი ქართულენოვანი სწორი კვება დიანა ექიმთან ერთად, სადაც მე ვატარებ ვებინარებს, ვდებ პოსტებს, მაქვს ფასიანი ინტენსივები, მაქვს ფასიანი მასტერკლასები, უფასო საექიმო კონსულტაციები, ინდივიდუალური კოუჩინგები და ძალიან ფართოდ მუშაობთ, ასე ვთქვათ, და ძალიან კმაყოფილი ვარ მე ამ ყველაფრით. მოდით ახლა დღეს გავიხსნათ აი ესეთი თემა, ხო, რამდენი მივიღოთ ხილი. მე გითხარით, რომ სხვადასხვა ვებინარებზე მე ძალიან ფართოდ ვსაუბრობ ამაზე, ხო? ხანდახან ხოლმე ზამთარში რო იტყვიან ხოლმე, რომ იციო, მეო ვაიმე, ზამთარი არის და მე მოვიმატე ზამთარშიო. ზამთარში კი შეიძლება მოიმატოს ადამიანმა, მაგრამ თქვენ უბრალოდ გადაავლეთ თვალი, თუ ზაფხულში რამდენი მიიღეთ ხილი და რამდენს სჭამდით ხილს. საქმე ახლა რაშია, მეგობრებო? ნებისმიერ ხილში შედის ნახშირწყლები. ნახშირწყლები შედგება სტრაფი ნახშირწყლებისგან და არასტრაფი ნახშირწყლებისგან და ასევე შედგება, ანუ ხილში არის შაქარი, რომელიც შედგება გლუკოზისგან და შაქარი თვითონ შედგება გლუკოზისგან და ფრუქტოზისგან. ჩვენს ორგანიზმს და კერძოდ ღვიძლს, ჩვენს უნიკალურ ორგანოს აქვს ასეთი თვისება, რომ გადაამუშავოს გლუკოზა. მაგრამ გადაამუშავოს ეს ფრუქტოზა დიდი რაოდენობით, რომელიც არის საკმაო რაოდენობით ხილში, მას არ აქვს ამის საშუალება. და მოდით ახლა, იცით, მე აქ ამოვშალე ის ცხრილი, თუ რომელ ხილში რამდენი გრამი ფრუქტოზა არის მოცემული. საქმე იმაშია, რომ ღვიძლს არ აქვს ის მექანიზმი, რომ გადაამუშავოს ფრუქტოზა დიდი რაოდენობით. და აქედან გამომდინარე, თუ ესე იგი, ან რაოდენობით შედის ფრუქტოზა ჩვენს ორგანიზმში, ღვიძლს გამომდინარე იქიდან, რომ არ აქვს აი ეს მექანიზმი, უბრალოდ მერე ეს ყველაფერი გროვდება ცხიმების სახით. მაგრამ ეს ხო ბიოქიმიური პროცესებია რა, და ეს არ გროვ, არ მით იმ წუთშივე არ ვიღებთ ჩვენ იმ კილოგრამებს ზაფხულში და ამ ყველაფერს მერე შემდგომ ჩვენ ვიღებთ ზამთარში. და ზამთარში გემატება აი ეს კილოგრამები. ღვიძლს აქვს საშუალება დღეში 24 საათში გადაამუშავოს 25 გრამი ფრუქტოზა. დანარჩენი მიდის ცხიმებში, ცხიმელა ქსოვილში და ცხიმების დაგროვების სახით. მოდით ახლა ჩვენ ნახოთ, დაუშვათ ფინიკებში რამდენი გრამი ფრუქტოზა არის. ფინიკში ეს ყველაფერი გათვლილი არის 100 გრამზე, ხო? 100 გრამ ფინიკში ჩვენ გვაქვს მოცემული 31 გრამი ფრუქტოზა. თქვენ წარმოიდგინეთ, რომ ჩვენ თუ შევჭამეთ 100 გრამი ფინიკები, ჩვენი ღვიძლი და ჩვენ რა თქმა უნდა 100 გრამს არ ავჭამთ და უფრო მეტ ვჭამთ, ჩვენი ღვიძლის საშუალება უკვე აღარ აქვს, რომ გადაამუშავოს აი ეს ფრუქტოზა და ეს მიდის ყველაფერი ცხიმებში. ქიშმიში 100 გრამ ქიშმიში არის 8 გრამი ფრუქტოზა. ერთ ვაშლში და ჩვენ ერთ ვაშლს ხომ არ ავჭამთ რა, შეიძლება აი იტყვი ხოლმე, მაგ ვაშლის განტვირთვის დღე და 1 კილოგრამი შევჭამე, კილო ნახევარი შევჭამე. ну, რა თქმა უნდა, თქვენ კარგად მიხვდებით, რომ ეს ერთ ვაშლში
ერთი ვაშლი შეიცავს 5 გრამ ფრუქტოზას და 1 კილოგრამში თუ ათეულობით ვაშლი არის, თქვენ უკვე კარგად მიხვდები თუ რამდენი გრამი ფრუქტოზა არის ამაში. ერთ მანგოში, ანუ 100 გრამ მანგოში არის 4 გრამი ფრუქტოზა. ასევე 100 გრამ იმაში საზამთროში, ზაფხულშიაც გვაქვს ესეთი ტენდენცია, რომ დავჯდეთ საზამთროს გავტვირთვის დღეებში და ჭამთ ენ რაოდენობით, ხო? და 100 გრამ საზამთროში არის 3 გრამი ფრუქტოზა. ეხლა აქ თვალი მოვკარი იმას მარცხს. მარცხში 100 გრამში არის 3 გრამამდე ფრუქტოზა. და ჩვენ მარცხს ავჭამთ, როცა მარცხის პერიოდი, იმიტომ რომ ძალიან მოკლე დროში მოდის მარცხი, ხო? ჭამთ ენ რაოდენობით, შეიძლება კილო, მე ვიცი, ყავს ესეთი პაციენტები, ვისაც და მოუმართიათ ჩემთვის, ვისაც შეუჭამია 1 კილო და კილო ნახევარი მარცხი. ალურჩაში 100 გრამში გვაქვს 3 გრამი. ალურჩაც შეგვიძლია ენ რაოდენობით შევჭამოთ. ანანასში 2 გრამი, 100 გრამში არის 2 გრამი ფრუქტოზა. ყაბახში არის 2 გრამამდე ასევე 100 გრამში ფრუქტოზა. ასევე მოდით ახლა ვნახოთ სხვა. მანდარინში არის გრამ ნახევარი, 100 გრამში არის გრამ ნახევარი ფრუქტოზა. როცა მანდარინის დრო არის, ჩვენ მანდარინს ძალიან დიდი რაოდენობით ვჭამთ. ასევე ნესვი, 100 გრამ ნესვში არის 2 გრამამდე ფრუქტოზა. ფეიხუა 3 გრამი არის 100 გრამში. წარმოიდგინეთ, მეგობრებო, თუ ჩვენ როცა ვჭამთ რომელიმე ასე ვთქვათ ხილს ზაფხულში ენ რაოდენობით და რაკი ზაფხულია ჩვენ უნდა მოვასწროთ აი ამ ყველაფრის ჭამა, ხო? რამდენ ფრუქტოზას ვაგროვებთ? უბრალოდ ფრუქტოზას კი არ ვაგროვებთ, უკვე ეს გარდასახული არის ცხიმების სახით და ჩვენ უკვე ცხიმები გვაქვს ამით დაგროვილი ორგანიზმში. და ეს ყველაფერი გამომდინარე იქიდან, რომ ეს არის ბიოქიმიური პროცესი და ეს მაშინვე არ გამოვლინდება, აი ეს კილოგრამები ყოველთვის გამოვლინდება ხოლმე ზამთარში. ასე რომ კიდე მოდით განმარტოთ, რომ დღეში 24 საათის განმავლობაში ღვიძლ შეუძლია გადაამუშავოს 20-30 გრამი ფრუქტოზა. დანარჩენი რა ფრუქტოზასაც ვიღებთ, ეს ხილის მეშვეობით იქნება თუ ბოსტნეულის მეშვეობით იქნება, უბრალოდ აღარ აქვს ის მექანიზმი გადამუშავების ღვიძლს და ყველაფერი მიდის ცხიმებში. მე მინდოდა აი ამაზე გამემახვილებინა ყურადღება და ძალიან მოკლე ვიდეო ჩამეწერა აი ამ დაკავშირებით. გამომდინარე იქიდან, რომ არის არასწორი მიდგომა ამ ყველაფერ ერთთან, რა კი ასე ვთქვათ, ხილი არის, ხილი შეგვიძლია მივიღოთ ენ რაოდენობით. ასე რომ მეგობრებო, მე სხვადასხვა ვებინარებზე, აი ინტენსივ ერთზე, სადაც მე ვისაუბრე ღვიძლზე და ჰორმონებზე, მე იქ ახსენე აი ეს მექანიზმი, თუ რა ხდება და ღვიძლი როგორ არის, ასე ვთქვათ, ფორს მაჟორ რეჟიმში მუშაობს და ძალიან გადატვირთული არის ჩვენი ესეთი არასწორი მოქცევით. კარგით, მეგობრებო, თუ რაიმე კითხვები გექნებათ აი ამ ჩემ მოკლე ვებინართან დაკავშირებით, შეგიძლიათ დაწეროთ ჩემს ჯგუფში სწორი კვება დიანა ექიმთან ერთად, სადაც განვათავსებ აი ამ ვიდეოს. ასევე უკვე ამის შემდეგ მე მივმართავ ჩემს მეგობრებს ინსტაგრამში. მე ინსტაგრამს უკვე წლებია მე ინსტაგრამში ვარ, მაგრამ რატომღაც ფართოდ ამ ქსელს არ ახმარობ, ინტერფეისი არ მომწონს და მაგიდან გამომდინარე, ანუ იმედია ახლა შემიყვარდება, ანუ ინტერფეისი მომეწონება. და ხანდახან დავდებ ხოლმე პირდაპირ ეთერში, ეხლა არ ვიცი ხმა როგორ ჩაიწერება, იმიტომ რომ მე წეღან ვცადე ერთ-ერთი ვიდეოს დადება ინსტაგრამში, რაღაც ხმა არ მომეწონა და ეხლა ნაუშნიკებში, იმიტომ ავარო ინსტაგრამში კარგად იყოს ხმა და ვნახოთ, ანუ რა შედეგი იქნება ამ ყველაფერთან დაკავშირებით. ასევე ინსტაგრამში, ასევე ჩვენს ფეისბუქ გვერდზე სწორი კვება დიანა ექიმთან ერთად შეგიძლიათ ამ ყველაფერთან ერთად დამისვათ შეკითხვები და მე მინდა შეგახსენოთ, მეგობრებო, რომ
ახლა შაბათს, 16 თებერვალს ვიღებთ სტარტს და ვიწყებ ინტენსივ ორს, თირკმელები და ჰორმონები, სადაც დასავლური და აღმოსავლური მედიცინის ჭრილში მე განვიხილავ თირკმელებს და თირკმელების ჰორმონებს და ვისაუბრებ აბსოლუტურად ყველაფერზე თირკმელებზე და იქნება ძალიან საინტერესო ინტენსივი. ინტენსივი არის ფასიანი, ვისაც აქვს სურვილი, შეგიძლიათ მომწეროთ მე პირადში და გაგესაუბრებით. და ასევე მე დავიწყე ახალი მიმართულება, რეტრიტები. რეტრიტები, ეს არის განცალკევება, სადაც ჩვენ მე ვქმნი პატარა ჯგუფებს, 60 ადამიან ჯგუფებს და თემა არის აქ ტრავმის, ჩვენი ტრავმების ტრანსფორმირება და მედიტაცია, სადაც მე თქვენ გასწავლით ტექნიკას, რის მეშვეობითაც თქვენ შეგიძლიათ აღმოფხვათ თქვენი ტრავმის მიზეზები. ასე რომ მეგობრებო, ვითანამშრომლოთ, შემომიერთდით ჩემ ჯგუფში სწორი კვება დიანა ექიმთან ერთად და შემეკითხეთ, მოდი ჩემთან უფასო საექიმო კონსულტაციებზე, მოდი ჩემთან ინდივიდუალურ კოუჩინგებზე და ყოველივე საუკეთესოს გისურვებთ. მე ყოველთვის ვარ პირდაპირ ეთერში, მე ყოველთვის ვარ ონლაინში, ყოველთვის ძალიან სტრაფად ვპასუხობ ნებისმიერ კითხვას. ასე რომ ყოველივე საუკეთესო გისურვებთ, მეგობრებო. ახლა კი გემშვიდობებით, კარგად მომავალ შეხვედრამდე.